საუბარს იმ ჰეშტეგის ირგვლივ, რომელსაც ქვია ყურადღება ბავშვებს და რომლის ფარგლებში შეგვიძლია თქვა, რომ ქვეყანაში არ გვაქვს ნამდვილად სახარბიელო მდგომარეობა, რატომ ვერ ვახერხებთ ბავშვების დაცვას ალდობრივი გარემოსგან და ხშირ შემთხვევაში მათი სიცოცხლეების დაცვასაც ვერ ვახერხებთ. ამის შესახებ გვესაუბრება ანა არგანაშვილი, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი, რომელიც ჩვენი გადაცემის და ჩვენი სტუდიის სტუმარია. ანა, მოგესალმებით. გამარჯობა, რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. საუბარი შეგვიძლია პრინციპში შეგიძლიათ სკამი გაასწოროთ, არის პრობლემა. საუბარი შეგვიძლია გავავრცელოთ, ერთხელ ისმენდით გადაცემის პირველ ნაწილში, კვლევის შესახებ საუბრობდით და ორი წლის განმავლობაში ორი მნიშვნელოვანი კვლევა დაიდო ამ მიმართულებით. წარმოგვიდგინეს, რომ საგანგაშო სიტუაცია წყლის მიწოდების ჰიგიენური ნორმების სანიტარის დაცვის კუთხის მხრივ, ეს მდგომარეობა რა ვითარებაში აყენებს ბავშვებს და რა ხდება მაშინ, როდესაც ასეთ გარემოში უწევთ განათლების მიღება. ძალიან დიდი მადლობა ბავშვთა თემის წამოწევისთვის. რომ არა მედია, ალბათ საზოგადოება მართლაც ვერ გაიგებდა ამ ინფორმაციას. აი ეს აღმოჩენები და ეს მონიტორინგის შედეგები, რაც წარმოგვიდგინა სახალხო დამცველმა, არის პირდაპირი შედეგი იმისა, რომ დღეს სახელმწიფოს ერთიანი პოლიტიკა არ გააჩნია. მაგალითად, იგივე განათლების სფეროში მოვა ერთი მინისტრი გადაწყვეტს, რომ უნდა გამოცდები, მოვა მეორე მინისტრი გადაწყვეტს, რომ არ უნდა. ჩვენ დამოკიდებული ვართ სამწუხაროდ თუნდაც ერთსა და იმავე პოლიტიკურ გუნდში, ვინ დაინიშნება, გინდა ჯანდაცვის სამინისტროში ან გინდა განათლების სამინისტროში. ხედავთ სრულ დისკოორდინაციას სამწუხაროდ, ანუ ერთმანეთს არ ესაუბრებიან, ვერ უკავშირებენ და რაც ხდება, ეს სამწუხაროდ რეფორმა არ არის. ეს არის რაღაც გადაწყვეტილებები, რომელიც არის ძალიან ქაოტური და სპონტანური. დღეს სხვათშორის ჯანდაცვის მინისტრმა გააკეთა ძალიან საინტერესო კომენტარი. აი გუშინ კიდევ მორიგ ტრაგედიაზე ბავშვის სიცოცხლე შეეწირა, თხოვთო რომ ნუ დაიწყებთო ექსპერტულ მოსაზრებების გამოთქმასო. მე ვხედავ ძალიან დიდ პრობლემას ამაში. ექსპერტი ვინ არის? ექსპერტი არის ბავშვი, მისი აღზრდელი, მისი მშობელი. ჩვეულებრივი საქართველოში მცხოვრები ადამიანი, ხანდაზმული, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, ქალები, ბავშვები, ყველა, ხო? და ამ ადამიანებს რაღაცნაირად გრძნობ, რომ უკრძალავენ აზრის გამოთქმასაც და უფრო მეტიც, მათი პერსპექტივა საერთოდ არავის არ აინტერესებს. აი მაგალითად, ძალიან ხშირად ამაყობენ ხოლმე საყოველთაო ჯანდაცვის რეფორმით. ვინმე ესაუბრა, რატომ ვერ იღებენ მაინც ამ ჯანდაცვის მომსახურებას, თუნდაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, თუნდაც ბავშვები. ანუ რაღაცნაირად ჩაკეტილია სივრცე. ხო, ყველა სამწუხარო ის არის, რომ არა განსხვავებული მიდგომა აქვს სხვადასხვა უწყებებს. ძალიან მეკურს ხოლმე მე თვითონაც ემის აღნიშნვა, რომ უფრო გვიადვილდება სამოქალაქო საზოგადოებას, აი ჩვეულებრივ მოქალაქეებსაც, თქვა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ლაპარაკი. მაშინ, როდესაც უკვე წლებია ვეხვეწებით ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილების მიმღებებს, რომ შეგხვდეს, რომ პრობლემებზე ვესაუბროთ. ცალსახა უარი და ეს ნიშნავს, რომ მთავრობაში არ არსებობს ერთიანი ხედვა არც ბავშვთა საკითხებზე, არც, რა ვიცი, ჯანდაცვის, არც სოციალური დაცვის საკითხებზე. ბოლო კვირას განვითარებული მოვლენები ახსენეთ და არ შეიძლება, რომ გვერდი აუაროთ. ყველა, ვისაც ჭკუა მოეკითხა ამ მიმართულებით, ყველა საუბრობს სისტემურ პრობლემებზე. თუმცა მეორე მხრივ ჩვენ ვხედავთ ქვეყანაში უამრავ ტრაგედიას, როდესაც საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა სისტემა არ იღებს, იგივე გაზით გაჟონვის ამბავზეც კი, რაღაც კონკრეტულ ქვედარგოლის დასაქმებულებზე გადაწყდება ხოლმე ჯოხი, მაგრამ სისტემა ყოველთვის არიდებს საკუთარ ირიდებს საკუთარ პასუხისმგებლობას. ანუ ესეთი გამართულია და უშუალოდ საქართველოს სისტემა, რომ არასდროს სისტემა არა დამნაშავე და ყოველთვის ქვედარგოლის დასაქმებულია. კონკრეტული ადამიანები არიან დამნაშავე. ძალიან მარტივია ტესტი, რომელიც უნდა ჩავატაროთ ამ დროს. აი ხო, თქვენ ყველა თვალსადავნებთ და სხვა შორის ისევ მედიის დიდი დახმარებით ხედავთ, რომ სოციალურმა მუშაკებმა დაიწყეს მობილიზაცია და ემზადებიან გაფიცვისთვის. მიზეზი არის მარტივი. თითოეულ მათგანს რომ მოусმინოთ, ასეთივე ტრაგიკულ სიტუაციაში და რა ვიცი, ყველა ღმერთმა დაიფაროს, რომ ეს განმეორდეს, მაგრამ ამბობენ, რომ ჩვენ დღევანდელ მოცემულობაში საფრთხის ქვეშ ყავს ბავშვები. ანუ ამ მოცემულობით, აი ამ სისტემის მდგომარეობით ჩვენ მათ ვერ ვიცავთ და დღესვე გაფრთხილებთ, რომ ჩემი ინდივიდუალური პასუხისმგებლობა კი არა, სწორედ სისტემური ხარვეზი განაპირობებს აი ამ მდგომარეობას.
სამწუხაროდ სამინისტროების და აღმასრულებელი ხელისუფლების ხედვა, იცით როგორ არის, ძალიან მარტივად გეტყვით, როდესაც აი ამ კომენტარს აკეთებენ, რომ სისტემის პრობლემა არ არის. ისინი როგორც წესი ითხოვენ, რომ არავინ არ შეეწინააღმდეგოს. ანუ დებატებშიც კი არ ხდებიან, რომ აი მაგიდასთან რო იყოს ამ უწყების წარმოადგენენ, ძალიან მარტივად ყველასთვის გასაგებად დაუსაბუთებდით, რატომ არის სისტემური და ხარვეზი. ისინი თავიდან ირიდებენ, ჩვენთან დებატებზე არ ხდებიან, შეხვედრებს თავიდან ირიდებენ. უფრო მეცად გეტყვით, როცა მთავრობის ხდომა სამწუხაროდ არწმუნებენ დარწმუნებულ პრემიერ-მინისტრს და მთავრობის სხვა წევრებს, რომ სისტემური ხარვეზი არ არის და ჩვენი ხმა არ მიდის. ანუ მე ნამდვილად მჯერა, რომ ადამიანებს უნდათ კარგი საქმის გაკეთება. ასევე მჯერა, რომ საქართველოს მთავრობის წევრებს რომ ჰქონდეთ ობიექტური ინფორმაცია იმაზე, რომ აი ეს სისტემური ხარვეზი ექვემდებარება გამოსწორებას და ამას არ ჭირდება კატასტროფული ბიუჯეტი, ისინი ამას მოინდომებდნენ, გამოყოფდნენ თანხას, მაგრამ ვინც უნდა მიაწოდოს ეს ხარვეზის შესახებ ინფორმაცია, ის არ აწვდის. ყველაზე დიდი პრეტენზია, რაც გვაქვს ხოლმე ჩვენ გადაწყვეტილების მიმღებებთან, არის შემდეგი, რომ როდესაც ხედავ, რომ მაგალითად არ გაძლევენ თანხებს ბოდიში, მაგრამ იმ კარიდან არ უნდა გამოხვიდე და უნდა შენი სფეროსთვის მოითხოვო ეს თანხები. აი ამას ვერ ხედავ, ჩვენ ვერ ხედავთ, რომ ჩვენთვის ჯანდაცვის მინისტრი იბრძვის. ვერ ხედავთ, ჩვენ ხედავთ, რომ ის ყველაფერს წარმოაჩენს, თითქოს ყველაფერი კარგად არის. ჩვენი ხმა არ მიდის მასთან. ეს ტრაგედიები, რაც გუშინ ნახეთ, შეგიძლიათ ნახოთ, ერთი წლის წინ იყო ფსიქიატრების, ფსიქიკურ ჯანმრთელობის პრობლემის მქონე ადამიანების ოჯახის წევრების და ამ ადამიანების აქციები. ასევე იქ ვიყავით ჩვენ არასამთავრობო სექტორი. თუ გახსოვთ, დაიხურა სამ ზოგადი პროფილის დაწესებულებაში ფსიქიატრიული დეპარტამენტი. თუ ნახავთ იმ დროინდელ გაშუქებას, ფსიქიატრები ამბობენ, რომ ჩვენ ძალიან მალე გვექნება ტრაგედიები. დაგბრალდება ჩვენ. ზუსტად დაგბრალდება ჩვენ. ისინი ჩვენ გვაფრთხილებდნენ, რომ როდესაც გაქვს მედიკამენტების ძალიან უხარისხო მოწოდება, არ გაქვს ამბულატორიები, კოორდინაცია არ არის და სისტემა არ მუშაობს, ტრაგედიის ადგილები. საკმარისი ადგილები, ტრაგედიები აუცილებლად მოხდება და ყველა განვითარებულ ქვეყანაში შეხედავდნენ ამ ერთი წლის წინანდელ ჩანაწერს. ანუ ერთმა გოლმა დაიწყო უკვე ბრძოლა ცვლილებებისთვის, ესენი არიან სოციალური მუშაკები, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საუბრობდნენ, ეძლევდნენ რეკომენდაციებს, ითხოვდნენ ყურადღების მიქცევას, შესაძაც არაფერმა არ გაჭრა და მე ვიღეთ ძალიან ბევრი ტრაგიკული შემთხვევა. ამ ყველაფრის შედეგად მათ უკვე მოქმედება დაიწყეს და მოქმედებით გადაწყვიტეს ებრძოლა ცვლილებებისთვის კიდევ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ სისტემური ხარვეზები აღმოიფხვრას და ეს ყველაფერი მოხდეს, რაც თავარია უახლოეს მომავალში, რადგან არც ერთი დღე არ არის დაზღვეული იმისგან, რომ მომდევნო ტრაგედიის მოწმეები ყველანი არ გავხდებით და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყოველი დღე არის გაშვებული შანსი ხელიდან, რომ მომდევნო სიცოცხლე გადავარჩინოთ. რა შეიძლება იყოს აი ყველაზე უფრო ისეთი სწრაფი მოქმედება, რომელიც თქვათ გარკვეულად მაინც გამოიყვანს ამ სისტემას ხარვეზები? პირველ რიგში ძალიან გამბედავი ადამიანები არიან და არ შემიძლია რომ ამისთვის მადლობა არ გადავუხადო, რადგან ძალიან ბევრი სისტემაშია ხარვეზი, მაგრამ აი ჩუმად ყოფნა არის ყოველთვის მათ სასარგებლოდ, ვინც ამ ხარვეზს არასწორებს. რა ვიცი, მე გაგახსენებთ, რომ წინა წლებში ჩვენ არასამთავრობო ზუსტად იმავე საუბრობდით, მაგრამ როგორც ჩანს, ეს საკმარისი არ იყო და ახლა პირველი წყაროა სოციალური მუშაკი და პირდაპირ გამოდის და ამბობს, რომ აი რომ მირეკავ, მე რო თქვენთან მოვდივარ, მოსვლის საშუალება არ მაქვს. ადამიანები უბრალოდ უნდა დაიჯერონ, სხვა გამოსავალი არ არის. რაც შეეხება გამოსავალ ზოგადად, პირველ რიგში ვფიქრობთ, რომ უნდა შეუერთდნენ მათ სხვა სფეროს წარმომადგენლები, მაგალითად ფსიქიატრები, მაგალითად ნარკოლოგები, სხვა ექიმები, ფსიქოლოგები, ყველა დარგში მომუშავე ადამიანი, რომელიც თვლის, რომ მას სისტემა არ აძლევს ხარისხიანი მუშაობის შესაძლებლობას და მას პროფესიული ღირებულებები უფრო მაღლა აქვს დაყენებული, ვიდრე ის კონკრეტული სამსახური და თანამდებობა, აუცილებლად ხმა უნდა აიმაღლოს და მაშინ ჩვენ ყველა საზოგადოების წევრებმა მათ ხარი უნდა დაუჭიროთ. მე მჯერა, როდესაც მეუბნება ადამიანი, რომ მინდა დაგეხმარო, მაგრამ აი ეს მედიკამენტი არ მაქვს სახელმწიფოსგან მოწვლილი ხარისხიანი, რომ შენ მაგალითად სიმპტომები აღარ ქონდეს. ამიტომ აუცილებლად ხმის ამოღება, ამაღლება და ჩვენი მხრიდან აბსოლუტური მხარდაჭერა. მთავარია, რომ ეს ადამიანები არ დასაჯონ აი ამ ხმის ამოღებისთვის და ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენად ყველა იგივე პოზიციაზე იქნება და ერთიანი იქნება და პრინციპული იქნება. თუ ცოტა დარჩებიან, რა თქმა უნდა, მათ დაჟიან და სამსახურებიდან გაუშვებენ. მაგრამ თუ ყველა სოციალური მუშაკი იტყვის, რომ
საკმარისია, საკმარისია პროფესიული. როგორც ამ შემთხვევაში ვნახეთ, მათი უმრავლესობა. მათი უმრავლესობა და მე დარწმუნებული ვარ, სრული უმრავლესობა იქნება და მე ვნახე რაზე აპელირებს უკვე ჯანდაცვის სამინისტრო, რომ თურმე ვერ მიატოვებენ ისინი ბენეფიციარებს უკაცრავად, მაგრამ ბენეფიციარი მიტოვებული იყო სისტემის მხრიდან და გარდაიცვალა და არაერთი. ანა სანამ აი ეს ყველაფერი პრინციპში ნაბიჯ-ნაბიჯ დაიწყებს გამოსწორებას, ძალიან დიდი იმედი უნდა გქონდეს ამის. ყოველთვის აღნიშნავთ იმას, რომ ჩვენ თვითონ უნდა მივხვდეთ ერთმანეთს და ჩვენ თვითონ უნდა დავიცვათ ბავშვები. ამიტომ არჩევია პროფკავშირებს არ აუარო ხოლმე გვერდი ესეთ თემებში, ბოდიში გაგაცვეთინა, იმიტომ რომ ადამიანები აპროტესტებენ და ჩვენ ვერ ხედავთ ადამიანებს, რომლებიც მათ უფლებებს უნდა იცავდნენ იქ სადაც ისინი დაიდგნენ. იცით რა, მე გეტყოდით, რომ როდესაც დაიწყო ეს პროტესტი, ჩვენც არასამთავრობოებიც და პროფკავშირებიც ვიყავით მათ გვერდზე და ვართ მათ გვერდზე. შეიძლება ამ წუთში თავადეს ადამიანები ჩანან, მაგრამ მათ იციან, რომ ხარდაჭერა აქვთ. ის რა, ყველაფერს მართლა ჭირდება ნაბიჯი. აუცილებლად იქნება მასიური პროტესტი იქნება. ეხა უბრალოდ ეტაპები გადის, როგორც იცით, გაფიცვამდე წინა საგაფიცვო პერიოდია, სამოთხოვნები არის დაყენებული. თავარია, რომ ეს არის ამ ადამიანების ბრძოლა. თუ ამ ბრძოლაში მაგალითად არასამთავრობოები გავხდებით ლიდერები და მათ მაგივრად ვილაპარაკებთ, ეს ბრძოლა ჩაქრება. არა, ეს ადამიანები არიან ლიდერები. სანამ არ გადაწყდეს ეს ბრძოლა არ დაიწყო. ყოველს ჩვენი ბრძოლა გვაქვს. ჩვენ მათ მაგივრად ვერ ვებრძოლებთ, მაგრამ მათ გვერდით ყველა ვიქნებით დარწმუნებული და აბსოლუტურად გეთანხმებით. სანამ სისტემა გამოსწორდება, ჩვენ უნდა მოვუაროთ ერთმანეთს. გასაგებია, რომ არ ყავს მაგალითად ბავშვთა დაცვის ეფექტური სამზღური, მაგრამ მე ვარ ვიღაცის მეზობელი და როდესაც ხედავ, რომ ბავშვის გუშინაც იყო ბავშვის ყვირილი მესმის, დავაკაკუნებ და აუცილებლად ვეტყვი, რომ რა პრობლემა ხომ არ გაქვთ ბავშვის ყვირილი მესმის. ჩვენ აუცილებლად გავივლით ამ რთულ პერიოდს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ სოლიდარობა ვისწავლეთ. ვისწავლეთ კიდევ აუცილებლად მინდა გთხოვოთ, რა კი აღმოჩნდით ასეთ რეალობის წინაშე და რა კი ძალიან ხშირად გვესმის ბავშვებზე სექსუალური ძალადობა, სექსუალური შევიწროება და სანამ ისევ და ისევ ამ მიმართულებით რაღაც სისტემა და ძირეული ცვლილებები მოხდება, მშობლებს რომ მიეცათ პირველ რიგში რეკომენდაციები, პრინციპში არ ამარტო მშობლებს, ჩვენს ყველა უფროს, როგორ უნდა მივხვდეთ თუნდაც იმას, რომ ბავშვები არიან მსგავსი საფრთხის წინაშე და როგორ შეიძლება თავიდან ავირიდოთ აი მათი მეტანახმარეთ მეზობლებს. რა თქმა უნდა, ყველას ვინც ურთიერთობს ბავშვთან, მართლაც არსებობს სპეციალური ნიშნები, ბავშვის ქცევა, რაც არის ძალიან ყურადღების მისაქცევი და ჩვენ ხანდახან გამოგვეპარება ხოლმე, მაგრამ ჩვენ მშობლებმა და ბავშვების მეგობრებმა და ახლობლებმა უნდა ვიცედოთ. პირველი, ძალიან უნდა მივაქციოთ ყურადღება, რას გვეუბნება ბავშვი. თუნდაც ძალიან ჩუმა და თუნდაც ერთხელ გითხრას, რომ რაღაც არ მოსწონს, თუნდაც ვიღაც დასრულის ქცევაში, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა გავარკვიოთ, რატომ არ მოსწონს. მეორე, ხანდახან ხდება, რომ ბავშვები მოულოდნელად იკეტებიან, ანუ გაგვერიდებიან, ჩვენთან აღარ უნდათ კომუნიკაცია. ესე ძალიან ყურადღების მისაქცევია. მესამე, ხანდახან ბავშვებს ძალიან ხშირად აქვთ არა ასაკისთვის შეუსაბამო სექსუალიზირებული ქცევა, რომელიც რაცოდნაც მას არ უნდა ჰქონდეს და ესეც უკვე ძალიან ყურადღების მისაქცევია. მეოთხე, ძალიან მნიშვნელოვანია ღამის კოშმარები, ძილის დარღვევა, ხო? ამასაც არ შეიძლება, რომ არ მივაქციოთ ყურადღება. ბავშვი, რომელიმე დასრული ადამიანის თან დარჩენაზე კვეთრ პროტესტს აცხადებს, ამას აუცილებლად აქვს მიზეზი და უნდა გავარკვიოთ. ჩვენ, რა თქმა უნდა, არ ვამბობთ, რომ ყოველთვის სექსუალურ ძალადობას ან ძალადობას აქვს, მაგრამ ეჭვი თუ წარმოგვეშვა, უკვე უნდა დავხარჯოთ დრო ამ ეჭვის გასარკვევად. არ მოგვერიდოს ამ ეჭვის გასარკვევად უწყებებისთვის მიმართვა. ხანდახან ერიდებათ ხოლმე, ეხლა თქვა, პოლიციას ხوار შევაწუხებ. არა, შეაწუხეთ. ყველა შეაწუხეთ. სახალხო დამცველს მიმართეთ, პოლიციას მიმართეთ, 15-05-ზე სოციალურ სამსახურს მიმართეთ. ეჭვის გადამოწმება უკვე ჩვენი, ანუ მეზობლების და მეგობრების და ოჯახის წევრების შობა ვერ გადავამოწმოთ, მაგრამ ეჭვის წარმოშობა ჩვენი ის არის კომპეტენცია და აუცილებლად მივმართოთ. გარდა ამისა, ხშირად საუბრობთ ხოლმე. ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ არსებობს სიტუაციები, როდესაც ჩვენ შეიძლება არ მოგვეწონოს მეორეს დასრულის ქცევა ჩვენი შვილის მიმართ. ესეც არ არის სირცხვილი, რომ მივუთითოთ მორიდება. რა თქმა უნდა, ვერ ვეუბნებით, რომ მაგალითად ჩემ შვილს ნუკოცნი ისე, როგორც არ არის საჭირო, რა ჩემთვის მიუღებელია, ბავშვის მიუღებელია. ნუ ეხები ისეთ ადგილებში, სადაც არ არის ადეკვატური. ან როდესაც თქვა, ითხოვენ ბავშვთან მარტო დარჩენას, რაც აშკარად ეჭვს ბადებს. ჩვენ, როდესაც ბავშვებს ზრუნავთ, გვაქვს ვალდებულებებიც და უფლებებიც და ჩემი უფლებაა შევიტანო ეჭვი. მე
ვეცდები რომ ეს ძალიან მძილობიანად გავაკეთო, მაგრამ შეიძლება ეს არ გამომივიდეს და ამ დროს მე ბავშვის დასაცავად მზად ვარ, რომ ამ ეჭვის გადამოწყობა ყოველთვის მოვითხოვო შესაბამის უწყებების მხრიდან. უფრო თამამები უნდა ვიყო. უფრო თამამები ბავშვების დასაცავად. აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა ანა საუბრისთვის, მადლობა რომ ყოველთვის ხარ ჩვენი გადაცემის ერთგული სტუმარი და ძალიან ბევრს საუბრობ იმ პრობლემების შესახებ, რომელთა გადაჭრაც აუცილებელია იმისთვის, რომ ბავშვები თავს უსაფრთხოდ გზავნენ. ანა არგანაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი.